PMG. მოთხრობათი ტრადიციით სოფლის მეურნეობაზე უნდა გავაგრძელოთ საუბარი. კიტრი, პომიდორი და ბულგარული წიწაკა ეს ის პროდუქტებია, რომლის წარმოება ზვანის რაიონის სოფელ ტობანიერის მკვიდრმა ლაშა ალანიამ რამდენიმე წლის წინ დაიწყო. ფერმერს ამ ეტაპზე 4 სათბური აქვს, საიდანაც 2 აგროწარმოების ხელშეწყობის პროგრამის ფარგლებში აშენა. ალანია თავის პროდუქციაზე მოთხოვნას არ უჩივის, უფრო მეტიც მომავალში გაფართოებასაც გეგმავს ამ მოთხოვნის საფუძველზე. სოფელ ტობანიერის სასათბურე მეურნეობის მიღწევების და სამალულო გეგმების შესახებ ბანკა ჯოხაძე მოგვიყვება. ვაი, ეს ბულგარულები, აი, პატარა-პატარა ბულგარული, ეგეთ დააგვილით. ესენი ხარ მალე დაიწყებენ გაწიწლებას დიდები. ეკოლოგიურად სუფთა და რაც მთავარია ქართული კიტრი, პამიდორი და ბულგარული წიწაკა. ეს ის პროდუქტებია, რომლებიც ვანის რაიონის სოფელ ტობანიერში იწარმოება. საზღვარგარეთ მრავალწლიანი ცხოვრების შემდეგ ლაშა ალანია სამშობლოს დაუბრუნდა და რამდენიმე წლის წინ ბოსტნეულის მეურნეობით დაინტერესდა. აკვირდება ყველა კულტურას და რაც მთავარია მის სიჯანსაღეს ამოწმებს. ფერმერისთვის მნიშვნელოვანია მის მიერ წარმოებული პროდუქტი მომხმარებლისთვის პირველ რიგში ეკოლოგიურად სუფთა იყოს. ესე იგი, რეზულტატი 87 მილიგრამია კილოგრამში და ნორმა არის 400. იგი 4-ჯერ ნაკლებია კიდე ეს ნიტრატების რაოდენობა კიტრში. ამ სათბურში მოყვანილ კიტრსა და პომიდორში ნიტრატების შემცველობა დაშვებულზე 4-ჯერ დაბალია, რაც პროდუქტის მაღალ ხარისხზე მეტყველებს. კიტრთან და პომიდორთან ერთად ტობანიერის სათბურებში ბულგარულ წიწაკასაც შეხვდებით. ზაფხულში აქ დასასვენებლად ავდიოდით ხოლმე და დაგვაინტერესა ამ თემა. დავიწყეთ. ჯერ ერთი სათბური გავაკეთეთ. მერე მეორე, მერე გავაერთიანეთ და შემდეგ მეგვე დავამატეთ კიდე მეოთხე სათბური, მესამე, მეოთხე დავამატეთ. ეს უკვე იფადის დახმარებით. ბულგარული პამიდორი, კიტრი და ახლა მარტოზე ვაპირებ კიდე მუშაობ. ფერმერს ამ დროისთვის 4 სათბური აქვს, საიდანაც 2 აგროწარმოების ხელშეწყობის პროგრამის ფარგლებში ააშენა. ლაშა ალანიას მაგალითი პირდაპირ უკავშირდება პროექტის ერთ-ერთ უმთავრეს მიზანს: ადამიანების სოფლად დამკვიდრების ხელშეწყობას და მეურნეობისთვის საჭირო პირობების შექმნას. მოპოვებული დაფინანსება მას მეურნეობის გაფართოებაში დაეხმარა. ამასთან ამ თანხითვე შეიძინა გამათბობელი, რითაც სათბურში სასურველ ტემპერატურას ინარჩუნებს. იფადის პროგრამით, ესე იგი 40% დაგვაფინანსეს და გათბობაც. ფეჩი დაგვაფინანსეს, ნუ გათბილიანი სისტემა, გათბობის სისტემა ყველაფერს იფადმა დაგვაფინანსა 40%-ით. და სათბურები, რა თქმა უნდა, ის ფირი, რკინები, რა ვიცი, მასალა ყველაფერი იმენ დაგვაფინანსა. ახლა 40% პატარა თანხა არ არის, რაღაც 18000 ლარი გამოვიდა თანადაფინანსება და 18000 ლარი ახლა დასაბრუნებელი არ არის. არაფერი ჩათვალეთ, რომ ნაჩუქარია, მაგრამ დაგვდია წინ. ეს იგი ერთ პროგრამას ვაყოფილიყო მესამე და მეოთხე სათბურე, ჩვენ დაჟე საერთოდ ფიქსაც არ ვაპირებთ. ფერმერი საქმიანდილას სამომავლო გეგმებზეც ესაუბრა, რომელიც თბილისსა და ქუთაისში მაღაზიის გახსნას გულისხმობს. ამ მაღაზიაში კი მხოლოდ ტობანიერში წარმოებული პროდუქცია გაიყიდება. გაიზრდება პროდუქციის ასორტიმენტიც, რადგან როგორც ფერმერი გუყობა, მაღაზია მომხმარებლის სრულებით უნდა დააკმაყოფილოს. გეგმებშია მარწყვის წარმოება და კიდევ 1 ჰექტარი მიწის ნაკვეთის სათვისებაც. ასე რომ სულ მალე სოფელ ტობანიერის ეკოლოგიურად სუფთა ბოსტნეულს თბილისსა და ქუთაისშიც უნდა ველოდოთ.